ტენის ნაკლებობა. რა უფრო მეტ ტენს მოგვცემს ჩვენ ტონერი, შრატი თუ საცხი? ძალიან ბევრი ცდილობს ტენიანობის დეფიციტი აღმოფხვრას დიდი რაოდენობით საცხის წასმით. არა, ჩემო კარგებო, ეს არ არის სწორი, აგიხსნით რატომ? იმიტომ რომ პირველ რიგად დაბანის შემდეგ სულ ყოველთვის სასურველია დავიტანოთ თხელი საშუალებები წყლის ბაზაზე დამზადებული. ძირითადად ეს არის ტონერები და შრატები. და როცა კანი უკვე პირველ აი ამ ტენს შეიტანს, თხევადის სტრუქტურა მოგეხსენებათ უფრო სწრაფად შეიწოვება, აი ამის შემდეგ თქვენ უკვე შეგიძლიათ დაამატოთ ზემოდან საცხები, რომელიც გარდა იმისა, რომ მოგცემენ კიდე დამატებით ტენს, დაბეჭდავენ ამ ტენს თქვენს კანში. აი ეს გაითვალისწინეთ, როცა ცდილობთ, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად მეტი ტენი მიიღოთ, მით უმეტეს ეხლა უკვე ზაფხულია დაწყებული და ძალიან ბევრ ტენს კარგავს ჩვენი კანი ამ ცხელ ამინდებში. აბა ჩემო კარგებო, როგორც ყოველთვის, საუკეთესო არჩევანს გისურვებთ.